ჩვენ შეგვიძლია ახლა ვნახოთ 1992 წლიდან დღემდე უკვე ჩვენი უახლესი ისტორიიდან როგორ ვითარდებოდა დინამიკა პროცენტულად, როგორ იზრდებოდა ქალების რაოდენობა პარლამენტში. დავიწყოთ 1992 წელს პარლამენტში 6%-ით იყო ქალები წარმოდგენილი, 95 წელი 7%, 99 წელში 7%-ია, გაიზარდა შემდეგ ეს პროცენტი 2003 წელს და შეადგინა 10%, თუმცა 2008 წელს 4%-ით ისევ დაიწია და სულ 6%-ით იყო წარმოდგენილი ქალები პარლამენტში, 2012 წელს 12% და 2016 წელს 15%, რაც დღემდე არის რეკორდული მაჩვენებელი. სხვათაშორის ერთი უცნაურობა არის გრაფაში, რომ 95-დან 99 წლამდე 4 წლის განმავლობაში პროცენტი იყო ერთი და იგივე. ერთი და იგივე და მერე უცებ ზრდა და შემდეგ ვარდნა. 2008 წელს ისე 92 წლის მონაცემებთან, ასე ვთქვათ, დაშვება. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ დინამიკა მაინც დადებითია, მეთანხმებით ალბათ 2008 წლის შემდეგ 12-15%, მაინც თვლიან, რომ ეს არის ძალიან ნელი პროცესი და ქალების რაოდენობა პარლამენტში, რა თქმა უნდა, უნდა იყოს მეტი. სწორედ ამიტომ 22 მარტის კვირაში კენჭისყრაზე გაიტანს პარლამენტი სავალდებულო გენდერული კვოტების შესახებ კანონს, რომლის მიზანიც არის, რომ 15%-ის ნაცვლად ქალთა რაოდენობამ პარლამენტში აიწიოს სულ ცოტა 25%-ამდე. და ჩვენ დეტალებზე სასაუბროთ, ჩვენი სტუმარი უნდა მოვიწვიოთ ახლა სტუდიაში. იმედის დილის სტუმარია საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე, ქალბატონი თამარ ჩუგოშვილი. ქალბატონო თამარ, დილამშვიდობის, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ მობრძანდით და დილამშვიდობისა. ესე იგი, პირველი შეკითხვა, რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი ქალთა სიმრავლე პარლამენტში, ქალბატონო თამარ? მოგესალმებით, კიდევ ერთხელ ცოტა მძიმეთემიდან გადმოვედით. ესე იგი, ქალთა პოლიტიკურ მონაწილეობაზე ვუყურებდი გადაცემას. დაავადების თემა, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო მწვავე და რთული არის, მაგრამ ქალთა პოლიტიკური მონაწილეობაც ძალიან მნიშვნელოვანი თემა რამდენიმე მიზეზის გამო. ქალები არიან მოსახლეობის ნახევარი და როდესაც მოსახლეობის ნახევარი ფაქტობრივად არ არის წარმოდგენილი გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ბუნებრივია, რომ რაღაც პრობლემა, ესე იგი, არსებობს, ხო? ჩვენ პარლამენტის დონეზე თქვენ სწორად აღნიშნეთ, ეხლა გვაქვს ისტორიული მაქსიმუმი, ეს არის 15%, თუმცა ადგილობრივი თვითმმართველობების დონეზე ეს არის კიდევ უფრო დაბალი. ყველა გამოკითხვა, რომელიც არსებობს, არ ატარებენ სხვადასხვა ორგანიზაციები ქალი ამომრჩევლის და კაცი ამომრჩევლის ცალ-ცალკე გამოკითხვას და ყველა გამოკითხვა აჩვენებს იმას, რომ ქალებისთვის და კაცებისთვის სხვადასხვა თემები არის პრიორიტეტული. მაგალითად, ქალი ამომრჩევლებისთვის ბევრად უფრო მნიშვნელოვანი არის მათ ოჯახთან დაკავშირებული თემატიკა, როგორიც არის მაგალითად განათლება, ჯანდაცვა, მაგალითად წყალზე ხელმისაწვდომობა სოფლებში, განსაკუთრებით ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაშინ როდესაც მამაკაცებისთვის შეიძლება იყოს სრულიად სხვა თემები მნიშვნელოვანი. იმისთვის, რომ დაბალანსებულად იყოს ეს, როდესაც მაგალითად საკრებულო გამგეობა თუ მთავრობა გადაწყვეტილებას იღებს ამ თემებზე, იმისთვის, რომ დაბალანსებული იყოს და ის თემებიც და ეს თემებიც, რომელიც მოსახლეობის ერთ ნახევარსაც და მეორე ნახევარსაც ადარდებს, იყოს წარმოდგენილი, ასე ვთქვათ, თანასწორად, თანაბრად და ყველა ესაკითხი აქტიურად განიხილებოდეს, როდესაც პოლიტიკოსები თუ გადაწყვეტილების მიმღები პირები მნიშვნელოვან საკითხებს წყვეტენ, მნიშვნელოვანი არის, რომ ქალებიც იყვნენ წარმოდგენილი ამ პროცესში. საინტერესოა, რატომ შეიძლება არაინტერესებდეს არჩევნებში მონაწილე მამაკაც, მაგალითად წყლის პრობლემა სოფელში? აინტერესებს, მაგრამ სხვა უფრო პრიორიტეტია. ნამდვილად მისთვის შეიძლება მაგალითად გზა უფრო მნიშვნელოვანი იყოს, ვიდრე წყალი, რომელსაც მაგალითად რეცხვისთვის იყენებს ქალი ოჯახში. ქალბატონო თამარ, ერთი რაღაც მინდა რომ მკითხოთ აუცილებლად, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენს მაყურებელსაც დაინტერესებს. ხშირ შემთხვევაში, განსაკუთრებით ქალბატონები, ამ კანონ პროექტს, რა თქმა უნდა, ვემხრობით, მხარსაც უჭერს, მოგწონთ და ასე შემდეგ. უბრალოდ, როდესაც ვამბობთ ტერმინ სავალდებულო კვოტირება, რას გულისხმობთ? თუ პირობითად 75% შეადგენს ინა მამაკაცებმა, აქ აღარ აქვს უკვე პროფესიონალიზმის მნიშვნელობა აღარაფერს და 25 აუცილებლად უნდა იყოს ქალი, ეს როგორ რეგულირდება, ეს მაინტერესებს ძალიან. კი, ანუ ეს ის მექანიზმია, რომელსაც საკმაოდ ბევრი კრიტიკოსი ყავს. ჩვენ პირველი ქვეყანა არ ვართ და ჩვენ არ მოგვიგონია, ძალიან ბევრმა ქვეყანამ გამოიყენა ეს მექანიზმი, ანუ სავალდებულო კოტირება, და თითქმის ყველა ქვეყანა, რომელმაც მსგავსი მექანიზმი გამოიყენა, ძალიან კარგ შედეგს მიაღწია და დროის მოკლე მონაკვეთში გაზარდა, ასე ვთქვათ, ქალთა ჩართულობა პოლიტიკაში და გააქტიურა საზოგადოების ის ნახევარი, რომელიც ძალიან პასიურია ამ პროცესებში, ხომ?
რას გულისხმობს ეს ყველაფერი? გულისხმობს და თავისთავად ეს ნორმა არის საკმაოდ ხელოვნური, ანუ საკმაოდ ხელოვნური ჩარევა არის და არის დროებითი. ანუ იგულისხმება ის, რომ მუდმივად არ უნდა არსებობდეს, ეს არის დროებითი ნორმა, რომელიც ერთჯერადად ან რაღაცა გარკვეული დროის მოკლე პერიოდის განმავლობაში ქვეყანას ეხმარება, რომ დაძლიოს პრობლემა, გააქტიუროს, ასე ვთქვათ, საზოგადოების ნახევარი და შემდგომ უკვე როგორც წესი ასე ხდება ხოლმე. რაც შეეხება თქვენი კითხვა ეხებოდა იმას, როგორ უზრუნველყოფს ეს კანონი. კანონი არის ის პროექტი, რომელიც არის შემოტანილი და რომელზეც ჩვენ მსჯელობთ, არის ძალიან კაფიო და ნათელი და გულისხმობს იმას, რომ თუკი თქვენ იცით, რომ ორი მომავალ არჩევნებში ჩვენ გვექნება შერეული სისტემა, ანუ ნახევარი პარლამენტის იქნება პროპორციული არჩევნებით არჩეული და ნახევარი იქნება მაჟორიტარები, ისევე როგორც აქამდე მუდმივად ვირჩევდით. 24-დან ეს უკვე შეიცვლება და ჩვენ მთლიანად პარტიული სიები გვექნება, ანუ მთლიანად პროპორციული არჩევნები გვექნება და მაჟორიტარები აღარ გვეყოლება. ანუ ამ ვერსიის მიხედვით, რომელიც არის წარმოდგენილი, პროპორციული სიის, ანუ ნახევრის ნახევარზეა საუბარი. ანუ პროპორციული სიის ნახევარი უნდა იყოს წარმოდგენილი განსხვავებული სქესით, ანუ ქალიკაცი ქალიკაცი. თავდაპირველად ეს კანონი ავალდებულებს პარტიებს, რომელიც შემდეგ უკვე აისახება პარლამენტში ქალების რაოდენობა. ყველა პარტია, რომელსაც უნდა რომ არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა და რომელიც პროპორციული სიით წარსდგება საცენტრალური საარჩევნო კომისიის წინაშე, ნახევარი უნდა ყავდეს წარმოდგენილი ქალი და ნახევარი ეს არის 40% ხო პარტიებში. დღეს არ არის საერთოდ, დღეს საერთოდ არ არის, ასე თქვა, სავალდებულო. სავალდებულო. ქალთან თუ ერიპოვა პარტიამ კვალიფიციური და უშოთ აი რაღაც ძალიან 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 ხელოვნური ხوار გამოვა ეს ყველაფერი. მე მაქვს პარტია, ბოდიში გოლერძი, მე მაქვს პარტია. მინდა მივიღო არჩევნებში მონაწილეობა, მაქვს ძალიან კარგი გეგმა, მაქვს ძალიან კარგი საარჩევნო პროგრამა და ელემენტარულად ფიზიკურად არ მყავს ნახევარი კარგი კვალიფიციური კადრი ქალების. აი, ამ შემთხვევაში შეიძლება კაცები. უფრო რაღაც დისკრიმინაციაზე ხوار მივდივართ. ხო, ანუ როგორც წესი ეს არის ხოლმე არგუმენტი პარტიების და პარტიების ხელმძღვანელების, როგორც წესი არ არიან. აი, ვიფიქროთ ჩემნაირად დაახლოებით. ყველა ვინც პარტიების სათავეში ან პარტიებში არ არიან ქალები უბრალოდ ქვეყანაში, თორე რა პრობლემაა? თუმცა უნებლიეში ქალები არიან. სინამდვილეში ყველა პოლიტიკურ ძალას უფრო დაბალ დონეზე ყავს ძალიან აქტიურად ქალები წარმოდგენილი და ფაქტობრივად ყველა ძიმე და შავ სამუშაოს როგორც წესი ისინი ასრულებენ, მაგრამ იცით რომ ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ პარტიებში შიდა დემოკრატიული სტრუქტურები ასე ვთქვათ განვითარებული არ არის, წინსვლის სამართლიანი მექანიზმები და ბერკეტები ჯერჯერობით ვითარდება დება არ არის ისე ჩამოყალიბებული როგორც არის ევროპის ქვეყნებში და როგორც არის ტრადიციული დემოკრატიების ქვეყნებში და შესაბამისად ძალიან მარტივია ხოლმე რომ ბოლო მომენტში როდესაც უკვე კომპლექტდება სიები ძირითადად მამაკაცები რომლებიც ხელმძღვანელობაში არიან ყველა ძიდი და მნიშვნელოვანი პარტიის თქვან რომ უბრალოდ არ არიან ქალები ან ჩვენ მათ ვერ ვხედავთ ეს ნიშნავს რომ არ არიან ეს კანონი მათ აიძულებს რომ თვალები გაახილონ და დაინახონ ის ადამიანები რომლებსაც ვერ ხედავთ ეს რამეს მე ვხვდი რომ თითქოს საფუძველი ამ კანონ პროექტს დევს ის რომ იჩაგრება ქალი რომელიც დაუშვათ იგივე პარტიულ სიაში მოხვდა ბოლორიგებში ბოლორიგებში და არ ისინი პირველ ათეულში დაუშვათ არ არის შეყვანილი. ახლა თამამად ჩვენთან გენდერული ბალანსი დაცულია ვიცი სადაც მინდი ხო უბრალოდ მინდა რომ იმისთვის რომ მე და ქალბატონმა თამარ მოუკე დავამტკიცოთ ის რომ ქალები არსებობენ ნამდვილად ამ ქვეყანაში ციფრებით მინდა რომ ის არაფერი არ აქვს სტატისტიკას განაცხადოთ. აი მინდა სანაც 50-50-ზე ამ კონკრეტულ მომენტში. მაგრამ უნდა აღნიშნოთ რომ საქართველოს მოსახლეობის 52% შეადგენენ ქალბატონ ნები და სავარაუდოდ მათ ნამდვილად აქვთ იმის უფლება, საშუალება და მონაცემის რომ იყვნენ პარტიებში და პარლამენტში. ამორჩეული ქალების 71% ხოლო მამაკაცების 62% მიიჩნევს რომ ქალების ჩართულობა პოლიტიკაში მნიშვნელოვანია. მე მგონი მამაკაცების პროცენტული მაჩვენებელიც საგრძნობლად გაზრდილია და ეს უკვე ძალიან კარგია. საქართველოს უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტების 94% ეს შენ გასახოფოთ არ არის ქალი. სადოქტორო პროგრამებზე ჩართულობებიდან კი 62% არის. ალიან თქოთ მოძალადეთ ნუ გამომიყვანთ და არა უბრალოდ ციფრები და სტატისტიკა მოდა რომ მეშენია რაღაც მინდა მეკითხა ხო ანუ ეს რომ ყოველი მეორე ქალი უნდა იყოს პროპორციულში ხოლმე რაც არის ყოველი მეოთხე სინამდვილეში მე რა მაინტერესებს აი აი ეს დამოკიდებულება რომ დავუშვათ მაინც და მაინც ყოველი მეორე უნდა იყოს ჩვენ უბრალოდ სქესის მიხედვით უნდა ვირჩიოთ ლოგიკა გამოდის თუ მაინც და მაინც განათლება კომპეტენცია და ასე შემდეგ ეს არის არა ბუნებრივი არის რომ განათლება კომპეტენცია და ასე შემდეგ ეს ყველა დეპუტატს თანაბრად უნდა მოეთხოვებოდეს. ხომ მეთანხმებით რომ ანუ როგორც წესი არის ხოლმე, როდესაც ვსაუბრობთ იმაზე რომ მეტი ქალი პარლამენტში და არსებობენ ქალები რომელსაც ამის უნარები აქვს, პირველი შიში რაც ხდება რომ ვაიმე არაკომპეტენტური ქალები მოვლენ და თითქოს ანუ კაცებს ის მიმ
მიმართ იგივე კრიტერიუმები არ უნდა არსებობდეს და თითქოს კაც არ მოეთხოვება რომ მაგალითად პროფესიონალი იყოს ან პასუხისმგებლობით ეკიდებოდეს თავის საქმეს, ხომ? მით უმეტეს, როდესაც სხვა ადამიანების ბედის გადაწყვეტა გეხება, ანუ აქ კიდევ უფრო მაღლდება სტანდარტები. ამიტომ ყოველას თანაბრად ეხება ის კრიტერიუმები, რომლებიც არსებობს, ის რომ ადამიანი პროფესიონალი უნდა იყოს, ის რომ საზოგადოების ხარდაჭერა უნდა ქონდეს, ის რომ კეთილსინდისიერად უნდა ასრულებდეს თავის საქმეს და ასე შემდეგ, ეს ყოველას მიმართ თანაბარი მოთხოვნებია. მაგრამ აი ამ თანაბარ მოთხოვნებში რატომღაც ეს ჩვენი ქვეყნის ჩვენ არ უნდა დავინახოთ ისე თითქოს ჩვენი ქვეყანა არის უნიკალური, სადაც აი ქალები ვერ ახერხებენ წინვერ მიდიან, ეს მთელი მსოფლიოს პრობლემა არის. მათ შორის განვითარებულ ქვეყნებშიც კი სკანდინავიას და რამდენიმე ქვეყანას აქვს მიღწეული, ასე ვთქვათ, 40%-იანი და ცოტა უფრო მეტი ბალანსი, თორედ ევროპის დანარჩენი ქვეყნებიც და ამერიკაც ახლა ვითარდება ამ მიმართულებით, ამიტომ ჩვენს პრინციპში, ანუ ნორმალურად წავიწევთ წინ თუ ამ კანონს მივიღებთ, თორე ახლა ამ ეტაპზე ვართ ძალიან ჩამორჩენილ ქვეყნებს შორის, უკიდურესად ცუდი მაჩვენებელი გვაქვს მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ცოტა სირცხვილიც კი არის, როდესაც იმ კულტურის, იმ განვითარების ქვეყანას, როგორიც ჩვენ ვართ, ჩვენ პირველი რესპუბლიკის პერიოდში 1900 ძალიან დიდი ბოდიში სამწუხაროდ უნდა დავასრულოთ, ძალიან დიდი ბოდიში, პირველი რაც მინდა გითხრათ, რომ წარმატებას უსურებ ქალებს პარლამენტში და იმედია ძალიან დიდი მოგებიებიან. ახლა სანამ გაგაცილებთ, მე შემდეგ არჩევნებზე ხმას მივცემ იმ პარტიას, სადაც ყველაზე მეტი ხალი იქნება პირობაზე. პარლამენტის თავმჯდომარის პირველი ლენდი თამარ ჩუგოშვილი იყო ჩვენი სტუმარი და სანამ გაგაცილებთ ერთად გავიგოთ რა ხდება ქალაქის ქუჩებში იმისთვის რომ შეუფერხებლად გადაადგილდეთ ინფორმაციას ლევან ციკლაური მოგვაწვდეს.